ძიუდოში ხვალქვემო ქართლის პირველობა გაიმართება ერთმანეთს 2000-2001 წლებში დაბადებული სპორტსმენები 7 წონით კატეგორიაში დაუპირისპირდებიან. პირველობაში მონაწილეობას რუსთავის მარნეულის, ბოლნისის, თეთრი წყაროს, წალკის, გარდაბნისა და დმანისის მუნიციპალიტეტების ძიუდოისტები მიიღებენ. ტურნირის მიზანი სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაცია და პერსპექტიული სპორტსმენების გამოვლენა. გამარჯვებულები სამ კატეგორიაში გამოვლინდებიან. ხვალ იჭიდებიან 2000-2001 წელში დაბადებულები. Regionis naglebi sheircheva sul 7 zona ikneba da chon gvainteresebs sheizleba zonashi ori katsits davaqenot aghla tu kai bichebi iknebia da tu utsilobot lideri aris vigats ik ori katsi ar gveqoloba erti katsi gveqoloba